ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ, სპორტის დეპარტამენტის თავმჯდომარე ირაკლი დოლაბერიძე. 240-91-92-240-92-92-92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.gz-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ირაკლი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდი თავდაპირველად იაპონური შთაბეჭდილებების შესახებ ძანეთ და თქვენ თავად უამბეთ იქ ჩატარებული მსოფლიო ჩემპიონატის შესახებ და იმ შედეგების შესახებ, რომელიც ჩვენების სასარგებლოდ დაფიქსირდა. მოგესალმებით, სამამშვიდობის, მიესალმებით ჩვენს ერთგულ მსმენელებს, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. პირველ რიგში მიდაგითხრათ, რომ ვიმყოფებოდი მსოფლიო ჩემპიონატზე ტოკიოში, რომელიც იმართება 1975 წლიდან ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ტრადიციულად მხოლოდ ტოკიოში და მხოლოდ აბსოლუტურ წონით კატეგორიაში. ეს არის კონტაქტური კარატეს დამაარსებლის ტრადიცია, რომელიც ეს საერთაშორისო ორგანიზაცია შეიქმნა მაშინ, როდესაც ძიუდო გახდა ოლიმპიური სახეობა 1964 წელს და მას მერე მოყოლებული 1975 წელს ჩატარდა პირველად მსოფლიო ჩემპიონატი და ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ტარდება. საქართველო ამ მსოფლიო ჩემპიონატში მონაწილეობას იღებს 1991 წლიდან, როდესაც დამოუკიდებლობა მოიპოვა და დაფუძნდა მაშინ საქართველოს კარატეს ფედერაცია კონტაქტური მიმართულებით და ყოველწლიურად ჩვენ ყავდა ორი სპორტსმენის მონაწილეობა, ორ ლიცენზიას ვიღებდით, იმიტომ რომ რადგანაც ჩვენი არაოლიმპიური სახეობაა კარატეში, მე ჩვენს ამას იმიტომ გულისხმობ, იმიტომ რომ მე ამ სახეობის წარმომადგენელი ვარ და ეხლა არა როგორც სპორტის დეპარტამენტის უფროსი, როგორც ამ სპორტის სახეობის წარმომადგენელი ვსაუბრობ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ შეჯიბრებებზე დასწრება, იმიტომ რომ ეს არის ამ სახეობაში ყველაზე პრესტიჟული ღონისძიება. 4 წელიწადში ერთხელ ტარდება მხოლოდ აბსოლუტურ წოინტ კატეგორიაში და ასევე 4 წელიწადში ერთხელ წოინტ კატეგორიებში, ასე რომ ჩვენ სპორტსმენებს უწევს ყოველ 2 წელიწადში ერთხელ მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობა. წელს პირველად მოხდა ევროპის ჩემპიონატების შედეგებიდან გამომდინარე სამი ლიცენზიის მოპოვება და ჩვენი სამი სპორტსმენი ასპარეზობდა ამ მეტად მნიშვნელოვან და პრესტიჟულ შეჯიბრებაში. გასაკვირი ის არის, რომ აბსოლუტურ წოინტ კატეგორიაში ყოველთვის მძიმე წონოსანი სპორტსმენები ასპარეზობენ, ეს ძალიან პრესტიჟულია და ჩვენ შევარჩიეთ სამი სპორტსმენი, უბრალოდ ლიცენზია მოიპოვეს სამმა სპორტსმენმა, მათ შორის იყო 75 კილოს, 80 კილოგრამისა და 65 კილოგრამის კატეგორიის სპორტსმენი ანდრეი ზინჩენკო, რომელიც არის შარშენდელი ევროპის ჩემპიონი 70 კილოგრამ წოდი კატეგორიაში და ასევე წლევანდელი ევროპის პრიზიორი ვერცხლის მედალოსანი. წელს მოგეხსენებათ, ქართული ფინალი შედგა 70 კილოგრამ წოდი კატეგორიაში ევროპის ჩემპიონატზე და სწორედ ეს ანდრეი ზინჩენკო იყო, რომელმაც მეოთხე წრეში საკმაოდ კარგი დამაჯერებელი ორთაბრძოლა გამართა მასზე 71 კილოგრამით მძიმე იაპონელ სპორტსმენთან. მანამდე მან საკმაოდ დამაჯერებლად გაიარა დანარჩენი წრეები და ამ ორთაბრძოლაში ხუთი მსაჯიდან ორმა მსაჯმა მიცა ფრე, ორმა მსაჯმა მიცა მის მოწინააღმდეგეს იაპონელს შედეგი და შუათან ამსაჯმა გადაწყვიტა იაპონელისთვის მიეცა. თუმცა იაპონელმა მსაჯმა თვითონ, რომელიც მსაჯობდა, მიცა ფრე, ასე რომ ფრეს შემთხვევაში ჩვენ წოინტი უპირატესობა გვექნებოდა და გავიდოდით 16 საუკეთესო სპორტსმენ შორის. ისე მიდაგითხრათ, რომ 2015 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე ჩვენი სპორტსმენი მოხვდა საუკეთესო 32 სპორტსმენში. ეს არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, 164 სპორტსმენის მსოფლიოს 90 ქვეყნიდან, რომელიც მონაწილეობდა ამ შეჯიბრებაში და ეს შედეგი გამოიმეორა
ანდრეი ზინჩენკომ 96 წელს აზორ ჩუბინიძე მონაწილეობდა ამავე მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც შევიდა საუკეთესო 32-ში და შემდგომ 2003 წელს ემზარ ნიკაცაძეც ასევე შევიდა 2003 წელს საუკეთესო 32-ში. ეს არის ძალიან დიდი კარგი შედეგი, ასევე მიდაგითხრათ ყოველგვარი მიკი მოკიბის გარეშე, რომ ქართული სკოლის აღიარება კარატეს სამშობლოში ნამდვილად თვალსაჩინო იყო და ძალიან ბევრი ადამიანი დიდი ინტერესით შეჯიბრების შემდეგ მოდიოდა და კითხულობდა იმას, თუ რამ განაპირობა ჩვენი სპორტსმენების ესეთი წარმატება. რამდენად რთულია თავად ლიცენზიის მოპოვება და გამგზავრება აი ამ გვარი რანგის შეჯიბრზე? როდესაც 90 ქვეყნიდან მე ამას ხალხს უსვამ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა სპორტის სამინისტროში დავიწყეთ ახალი სისტემის ჩამოყალიბება სპორტული ფედერაციების აღიარების და შემდგომში დაფინანსებისა. კრიტერიუმი არის ის, რომ ჩვენ ხელმძღვანელობთ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მიერ იმ აღიარებებიდან გამომდინარე, რომელსაც ისინი მათთვის რაღაც კრიტერიუმს წარმოადგენენ. ეს არის 5 რგოლი, ანუ 5 კონტინენტზე პოპულარობა და არანაკლებ 80 ქვეყანა. ეს ის საერთაშორისო ფედერაციებია, რომელსაც ოლიმპიური კომიტეტის აღიარების ერთ-ერთ კრიტერიუმს წარმოადგენს. სწორედ არაოლიმპიურ სახეობებში საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი აყალიბებს თავის კრიტერიუმს და ის აღიარებს ასევე არაოლიმპიურ სახეობებს და სწორედ კარატე არის ის ერთ-ერთი სახეობა, რომელიც აღიარებულია საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მიერ. მართალია, ჯერ არის აღიარებული მხოლოდ სპორტულ წესებში და კონტაქტურში ჯერ გადაწყვეტილება არის მიღებული მხოლოდ საჩვენებელი გამოსვლებით, რომ წარდგება ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე, მაგრამ ეს არის უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი. ბაქოში ჩვენ ვიცით, რომ სპორტული წესებით უკვე შედგა საშეჯიბრო პროგრამაში ჩაერთო, ხოლო 2020 წელს კონტაქტურის და სპორტული კარატეს საშეჯიბრო წესებით, როგორც ჭიდაობა, ბერძნულმოვლენა და თავისუფალი სახეობა, როგორც მასპინძელი წარდგება ჩვენებელი გამოსვლით დემონსტრაციით. ეს არის წინაპირობა, რომ მომავალში კარატე შეიძლება მიუერთდეს ოლიმპიურ ოჯახს, ოლიმპიურ მოძრაობას და მისი განსაზღვრელი არის სწორედ მასობრიობა 5 კონტინენტზე და რაც თავარია ყურებადობა. მე ამას ხალხს უსვამ, იმიტომ რომ ეს არის დარბაზი, სადაც ტარდება ყოველ წელს ძიუდოში ძიგარო კანოს ის ცნობილი გრან პრის დიდი მუზარად ცნობეძახი თუ დიდ შლემს, რაც შეეხება მსოფლიო ჩემპიონატებს და მე მიხარია, რომ ამ შეჯიბრებას ესწრებოდა ჩვენი სპორტული მედიცინის ასოციაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, ოლიმპიური ნაკრების ექიმი, იაპონიაში არაერთგზის სტუმარი ზურაბ კახაბრიშვილი, რომელიც ვერ მალავდა აღფრთოვანებას იმ დარბაზში, გადატენილ დარბაზში, სადაც ბილეთის ღირებულება 18000 იენის დაახლოებით $160-$170 ღირს, გადავსებული იყო მთლიანად ეს სპორტული კომპლექსი და ძალიან დიდი ყურადობა ჰქონდა, გარდა იმისა, რომ მთელ ქალაქში იყო დიდი სარეკლამო რგოლები გაშვებული, იგრძნობოდა, რომ ტარდებოდა მსოფლიო ჩემპიონატი და ჩვენთვის ძალიან პრესტიჟული იყო ამ შეჯიბრებაში მონაწილეობა. სიმართლე გითხრათ, მე სიამაყით ვიყავ, იმიტომ რომ 99 წელს ვიყავ მე მსოფლიო ჩემპიონატზე, მაშინ მოქმედი სპორტსმენის სახით და მქონდა ბედნიერება მონაწილეობა მიიღო ამ შეჯიბრებაში. აი ეს არის ის დიდი ხელშეწყობა და უბრალოდ ის ინტერესი, რომ რატომ საქართველოს რატომ გამოდის კარგად ორივე საშეჯიბრო წესებით. ჩვენ ყავს ევროპის ჩემპიონები სპორტულ კარატეში, გოგი ტარქანია შარშანტელი, შარშანწინდელი მსოფლიოს ჩემპიონია. ქართველებს კარგად გამოგდის ორთაბრძოლები. ფიქრობ, კარატე დღეს გადის იმ გზას, რასაც ძიუდო გავდიოდა 60-იან წლებში. როდესაც თქვენ საუბრობთ თქვათ ამ სპორტულ შეჯიბრზე, რამდენად რთული იყო ამჯერად უკვე ჩინოსნის რანგში ამ ყველაფრის ყურება, მაშინ როდესაც თავად გაქვთ მიღებული მონაწილეობა და ეს გამოცდილება როგორც სპორტსმენის თქვენთვის საკმაოდ ნაცნობია? რთულია ძალიან, ემოციების გარეშე თვალყური ადევნო სპორტსმენების გამოსვლას, ჩვენი სპორტსმენების გამოსვლას, თუმცა ამას ყველაფერს თავისი ეტიკეტი აქვს, რომელსაც იაპონელები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და ამიტომ სპორტის ეს სახეობა ყოველთვის წინ აყენებს ეტიკეტს, წესებს, პატივისცემას იმ წესებისა, რომელიც დაწესებული აქვს და მე ვფიქრობ ეს ერთ-ერთი კარგი მაგალითია, რომელიც აღმოსავლურ საბრძოლო ხელოვნებებს აქვს და რომელიც პრინციპში ჩვენთვისაც სამაგალითოა იგივე ქართულ ჭიდაობაში აი ესეთი მკაცრი ეტიკეტების და წესების დაცვა. ამიტომაც მოახერხეს იაპონელებმა სწორი კლასიფიკაციის, ტერმინოლოგიის და მეთოდიკის შექმნის საფუძველზე ესეთი პოპულარობა მოეხდინათ როგორც ძიუდოსი, ასევე კარატესი და სხვა საბრძოლო სახეობების.
თუ კი პარალელს გავავლებთ ქართულმა ჭიდაობამ აი ამ არაორგანიზებულობით ბევრი რამ დაკარგა. ანუ ქონდა მას რეალურად შანსი, რომ აი ეს ყველაფერი შეენარჩუნებინა და საერთაშორისო სარბილზე მეტნაკლებად ნაბიჯი გადაედგა. მე ვფიქრობ ქართულ ჭიდაობას, რომელიც ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათია და სწორედ ქართული ჭიდაობა და ქართული კაცის გენი განაპირობებს საბრძოლო სახეობებში, ოლიმპიურში და მათ შორის არაოლიმპიურში ჩვენი სპორტსმენების გამარჯვებას, ქართულ ჭიდაობას აკლია ის სისტემატიკის შემუშავება, რაც განაპირობებს მის განვითარებას. ეს არის პირველ რიგში სწავლების მეთოდიკის სწორი ჩამოყალიბება. ეს არის ტერმინოლოგია, სისტემატიკა და კლასიფიკაცია. ამას ყოველთვის გვიმეორებდნენ ჩვენ სტუდენტები, როდესაც ვიყავით ჭიდაობის კათედრაზე, მისი ხელმძღვანელი პროფესორი გურამ რატიშვილი და სულ იძახდა გულის ტკივილით, რომ ქართულ ჭიდაობას აკლია ეს, რაც აქვს ძიუდოს. დაწყებული ტატამზე შესვლა გამოსვლის წესით, დამთავრებული გნებავთ სისტემატიკით, კლასიფიკაციით და ტერმინოლოგიით, რომელიც დასახვეწი იყო. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ქართული ჭიდაობის ძალიან ბევრი ილეთი სხვა სპორტის სახეობებშია გამოყენებული და ძალიან ბევრი ახლო მდგომი ეროვნული სახეობები სხვადასხვა ქვეყნებში, ყოფილ საბჭოთა კავშირის აზიის ქვეყნებშიც ვითარდება და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. მე მიხარია, რომ ქართულ ჭიდაობას დღეს აქვს ძალიან დიდი ხელშეწყობა, ისეთი როგორიც არასდროს, და პოპულარული ხდება, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა, რასაც ქვია საჭიდაო მოედნებისა, იცით, რომ თითქმის ყველა სოფელში აღმოსავლეთ საქართველოში კეთდება და შენდება ეს ინფრასტრუქტურა. მოჭიდავეები ყველგან არიან, ყველა სოფელში ჭიდაობენ. ეხლა მთავარია მწვრთნელებისათვის ხელშეწყობა, რომ ეს ამაშენებულ ინფრასტრუქტურაზე მოხდეს ყოველ შაბათ კვირას სპორტსმენების არა მარტო საშეჯიბრო დატვირთვა, არამედ სასწავლო საშეჯიბრო და სასწავლო სასწავლო პროცესის წარმართვა. მე ვფიქრობ, ქართულ ჭიდაობას ნამდვილად ექნება ყველანაირი ხელშეწყობა იმისათვის, ის პროგრამული დაფინანსების ცალკე მუხლით არის წარმოდგენილი სპორტის სამინისტროს ბიუჯეტში და ყველანაირად ცდილობდა, რაც თავარია ჩვენი ფალავნობა წლის ბოლოს დამაგვირგვინებელი ღონისძიება. ისევ დაუბრუნდებით ჩვენ გადაცემის მსვლელობისას, თქვა საჭიდაო სახეობებს, ამჯერად ისევ თქვენი სახეობის შესახებ ბრძანეთ. დღეს ჩვენს ქვეყანაში რამდენად პოპულარული და რამდენად განვითარებულია? თამამად შემიძლია გითხრათ, რომ დღეს კარატე წარმოადგენს საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე მასობრივ სახეობას, ყველანაირი მიკერძოების გარეშე ვამბობ ამას, იმიტომ რომ ჩვენ მოვითხოვეთ მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა ფედერაციისაგან და ასევე ჩვენს დამოუკიდებლად გვაქვს ინფორმაცია ამა თუ იმ ქალაქში, რაიონში, სოფელში რამდენი მომეცადინეა, რამდენი ლიცენზირებული მწვრთნელია, რამდენი ჯგუფი და იურიდიული პირია, კლუბია წარმოადგენილი. და თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ოლიმპიურ სახეობებშიც და არაოლიმპიურ სახეობებშიც კარატე ერთ-ერთი მასობრივი სახეობაა. სათამაშო სახეობებს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ინდივიდუალურ სახეობებში ერთ-ერთი წამყვანია. რატო? მიზეზი არის მარტივი. საინტერესოა ახალგაზრდებისათვის, მიმზიდველია, ეფექტურია, არ საჭიროებს დიდ დანახარჯებს, ფინანსურ დანახარჯებს, მისი ინვენტარი და ასე შემდეგ, და ხელმისაწვდომია ახალგაზრდა თაობისათვის. თუ ამას მიეცემა სწორი სისტემატიკა, კიდე ერთხელ სწავლების მეთოდიკა, რომელიც იერარქიულად კარგად არის ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ მწვრთნელი ინსტრუქტორი ყოველას თავისი ეტაპი აქვს ქამრის წოდებების გავლა, როგორც ძიუდოშია დანის მინიჭების და ასე ვთქვათ სხვადასხვა ატესტაციების გავლის შედეგად. ეს თუ იქნება დაცული და ჯერჯერობით ყველაფერი ისეა, რომ აქ მოთხოვნა უფრო იერარქიაზე აწყობილი, მე ვფიქრობ, კარგი შედეგები გვექნება ჩვენ სპორტსმენებს. თან მიდაგითხრათ, რომ მასობრიობას ყოველთვის მოსდევს მაღალი მიღწევები და შედეგი. ჩვენ დღეს საქართველოში უკვე გვყავს ევროპის ჩემპიონები პრესტიჟული ვერსიებით. ჩვენ დღეს საქართველოში უკვე გვაქვს მოპოვებული მომავალი წლის ევროპის ჩემპიონატის მასპინძლობა, რომელიც 13-14 მაისს ჩატარდება პირველად ჩვენს დედაქალაქში და ჩვენს ქვეყანას ესტუმრება ძალიან ბევრი ქვეყნის დელეგაცია, პირველ რიგში ევროპული ქვეყნები და იაპონიიდან იქნებიან მსოფლიო ფედერაციის პრეზიდენტი და ამას ექნება ძალიან დიდი ყურადღება მიქცეული მოპყრობილი ჩვენი ქვეყნის მიმართ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა პოპულარობას იწვევს. სტატისტიკით თუ ავიღებთ, ამ სპორტის სახეობაში მომეცადინე ბავშვები არიან გამორჩეული დისციპლინით, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნაა დარბაზში შესვლით დაწყებული, თუნდაც დარბაზის ვარჯიშის დამთავრების შემდეგ დასუფთავებით დამთავრებული.
ეს არის ის ეტიკეტი, რომელიც იაპონიაში ყველაზე მაღალი დონის ოსტატიც კი ვარჯიშს იწყებს და ამთავრებს თავისი ეტიკეტით, დარბაზის დასუფთავებით, მის მოსწავლეებთან ერთად, იერარქიული ქამრის პატივისცემა, უფროსის პატივისცემა და რასთავარია ფიზიკურად მასობრივად არის ჩაბმული ყველა კუნთა ის ჯგუფი, რომელიც ჭირდება ადამიანის განვითარებას, ფიზიკურ განვითარებას და ფიზიკური განვითარების გარდა ის ხელს უწყობს მენტალურად ჩამოყალიბებას, რომელიც საფუძველია მე შემდგომში ჩვენი საზოგადოებისთვის, ჯანსაღი საზოგადოებისთვის, ძალისმიერ სტრუქტურებში ჩვენი მომავალი თაობისთვის, ძლიერი ჯარის საფუძველია ჯანსაღად აღზრდილი ახალგაზრდები და ჩვენ თუ გავითვალისწინებთ კარგ მაგალითებს, იაპონიის განათლების სამინისტრო ჯერ კიდე 1900 პირველ წელს შეიტანა კარატეს სასკოლო პროგრამაში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველაფერი იქიდან გადმოვიტანოთ, მაგრამ ჩვენ უნდა გადმოვიღოთ ყველაფერი კარგი, რაც დადასტურებულია, რომ კარგია. თუ გეგმავთ, რომ ვთქვათ, სკოლებში დაინერგოს და იყოს ისევე როგორც ჭადრაკი და სხვა სახეობები, რაღაც საცდელად მაინც. სიმართლე გითხრათ, აქ პირველ რიგში არის ერთი მთავარი პრობლემა. განათლების სამინისტროს ჩვენი და ეკონომიკის სამინისტროს ერთობლივი საქმიანობით უნდა მოხდეს საკანონმდებლო დონეზე სპორტული ობიექტების გამოყენების შესაძლებლობა სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ. ჩვენ თუ ამას მივაღწევთ, არამხოლოდ კარატეში, სპორტის ძალიან ბევრ სახეობაში ხელმისაწვდომი იქნება იმ მოსწავლეების ჩართვა, რომლებსაც მიზიდავს ესა თუ ის სახეობა. მე არ მინდა რომელიმე სპორტის სახეობა ერთმანეთს ან დაუპირისპირო რაღაც შედარებები გავაკეთო, მაგრამ არის კატეგორია ახალგაზრდების, ვისაც გული უწევს სათამაშო სახეობებისკენ და არის სახეობები, სადაც უნდა ბავშვებს ინტერესი აქვს აი მორთაბძოლებში გამოცადონ თავისთავად, თუნდაც გოგონებში. და ჩვენ ყავს შარშან პირველად სამტრედიელი გოგონა თამარ ბიბილეიშვილი გახდა 22 წლამდე ახალგაზრდებს შორის ევროპის ჩემპიონი. ესეც ძალიან დიდი მიღწევა და ხას უსვამს სამტრედიელი გოგონა, იმიტომ რომ საქართველოს რეგიონებში ეს არ არის მხოლოდ თბილისის სპორტის სახეობა. საქართველოს რეგიონებში ძალიან ბევრ რეგიონში აი სტატისტიკური მონაცემებიდან გამომდინარე არის ძალიან ბევრი ჯგუფი გახსნილი, სადაც რაღაცა დონემდე მიდიან ეს ბავშვები და მეორე ხვდებიან ეროვნული ჩემპიონატის შემდეგ ეროვნულ ნაკრებში, ახალგაზრდულ ასაკობრივ ნაკრებებში და ვარჯიშობენ იმ ბაზაზე, რომელიც ბაზაც არის დღეს ძირითადად წარმოდგენილი სპორტის უნივერსიტეტის ბაზაზე კარატეს დარბაზში და სულ ახლახანს მიიღო საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო მერიისა და ეკონომიკის სამინისტროს ერთობლივ გადაწყვეტილებით, რომ ერთ-ერთ უბანში გამოიყო ძველი შენობა, რომლის რეაბილიტაციაც მოხდება და გადაეცემა სპორტის სამსახეობას სასწავლო საწვნელი პროცესის ჩატარებისთვის. ძვირადღირებული სახეობა და თუ კი ჩვენ გვინდა რომ ის წარმატებები ქონდეს, როგორც თუნდაც იაპონელებს აქვთ, ძალიან დიდ თანხებთან არის ეს დაკავშირებული? სპორტული ინვენტარის კუთხით ეს არის ხოლო სამოსი, კარატეგი, როგორც ძიუდოგია, ჩაკიმანოს რო ეძახით და ის ელემენტარული ინვენტარი, რომელიც საჭიროა მისთვის, ეს არის. ჩვენ ბავშვობის დროს სკოლაში ვარჯიშობდი, არც ტატამი მქონდა, არც იატაკზე ვარჯიშობდი და არც ეს არის პრობლემა დღეს და დღეს რაიონში ბავშვები ვარჯიშობენ და ძალიან კარგი შედეგს აღწევენ ამისთვის, მაგრამ ეს არის ელემენტარულად ტატამი, ხოლო შემდგომ დამცავი საშუალებები, რომელიც მინიმალურ დანახარჯებს წარმოადგენს და ასე რომ ეს არ არის ძვირადღირებული სპორტი. აქ პირიქით თავარი არის ადამიანმა მოინდომოს, შეიძლება შრომაც, ოფლის დაღურაც ცოტა ტკივილიც იყოს, მაგრამ სხვანაირად აყალიბებს ადამიანის სულსა და ფიზიკურ მდგომარეობას. თქვენ უკვე ბრძანეთ, რომ სამინისტროში შედგა შეხვედრა სპორტული ფედერაციების აღიარების და მათი დაფინანსების, თქო, სამომავლო პროექტების შესახებ ისაუბრეთ. ეს ალბათ ძალიან ხელშეუწყობს სპორტის ყველა სახეობის თანაბრად განვითარებას. თუ კი არის შედეგი, იყო პერიოდი, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ ინტერესი ჩნდებოდა ოლიმპიური სახეობების მიმართ, ძალიან ბევრი არაოლიმპიური სახეობა ამისა გამო იჩაგრებოდა, მაგრამ დღეს ეს პრიორიტეტი უკვე შეცვლილია და სახელმწიფომ ვალდებ ულებათ აიღო, რომ ყველა სპორტის სახეობას მეტნაკლებად თავისებურად დაეხმაროს და განავითაროს. სპორტი არის ძალიან დიდი სოციალური სფერო, სადაც შეიძლება კულტივირებული იყოს უამრავი სპორტის სახეობა. ხანდახან ისეთი ფედერაციის წარმომადგენელი მოვა, ან ნახავ, წავიკითხავ, საერთოდ არ გამიგონია ამ სმენია, მაგრამ ეს არის ადამიანის თავისუფალი ნება, აირჩიოს ესა თუ ის სახეობა და ივარჯიშოს და მიეცეს მას შესაძლებლობა ჩაერთოს და ჩართოს სხვებიც ცხოვრების ჯანსაღ წესში. სწორედ ეს კრიტერიუმები და აღიარება იმისთვის არის შექმნილო, ჩვენ გადმოვიღეთ
საუკეთესო მაგალითები ევროპის გამოსტილების, მაგრამ შევქმნით ქართული მოდელი. მე არ მაქვს პრეტენზია იმაზე, რომ ჩვენ შეცდომები შეიძლება რაღაცა კუთხით იყოს დაშვებული მუშაობის დროს, მაგრამ ყველაფერი გავაკეთეთ მაქსიმალურად იმისათვის, რომ რაც შეიძლება დიდი სფერო მოვიცვათ მაქსიმალურად, რომ ყველას მიეცეს შესაძლებლობა თავისი რეალიზება მოახდინოს თავისი შესაძლებლობების. ანუ ის რომ ოლიმპიური სახეობებია გასაგებია, ყველასთვის პრიორიტეტული იქნება, თუმცა იმ ოლიმპიურ სახეობებში არის სახეობები, სადაც არის ტრადიცია, შედეგი, გეოგრაფია, შესაძლებლობა იმისა, რომ განვავითაროთ. არის სახეობები, მასობრივი სახეობები, რომელიც სახელმწიფოს თავარ ინტერესს უნდა წარმოადგენდეს, რომ ბავშვი მოწყიტოს ქუჩას და ის გარკვეულწილად იყოს ჩართული ფიზიკურ აქტივობებში, თუ გავითვალისწინებთ იმ დაავადებების სტატისტიკას, რომელიც სამწუხაროდ საქართველოშია დღეს ჩვენს წინაშე. ასე რომ ის კრიტერიუმები, ოლიმპიური სახეობები, არაოლიმპიური სახეობები, რომელიც აღიარებულია საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მიერ, აუცილებლად კრიტერიუმად არის ვადას წევრობა, ანუ ის სახეობა, რომელიც საერთაშორისო ფედერაციაც არის მსოფლიოს ანტიდოპინგური სააგენტოს წევრი. ეს აყალიბებს სპორტის სახეობების სოლიდურობას, წარმოადგენს პირველში ეს სამი ძირითადი კრიტერიუმი. თორე დანარჩენი ახლა შეიძლება დღეს მაგალითად შეხვედრა ჰქონდა სპორტული და სამოყვარულო თევზაობის ეროვნულ ფედერაციასთან და იქ რაღაც რამდენიმე მიმართულება საერთიანებს. შეიძლება შეიძლება ეს სტუდენტებში დაინერგოს და ძალიან კარგი ის არის, პირიქით, ბრაკონიერობა ეს არ არის და არის ბუნებასთან ურთიერთობა და ცხოვრების ჯანსაღი წესი. ასე რომ ოლიმპიურ სახეობებში მაგალითად არის ესეთი სახეობა, როგორც არის ბადმინტონი, რომელიც მასობრივი შეიძლება გახდეს სტუდენტური მოსწავლეებში და ჩვენ თუ არ გვეყოლება ოლიმპიური ჩემპიონი, ყველა ადამიანს, მათ შორის მასწავლებელსაც, მოსწავლესაც შეეძლება რომ ითამაშოს ბადმინტონს და ძალიან კარგი ლამაზი მშვენიერი სახეობა. ასე რომ ყველა სახეობას თავის მიდგომა, სპეციფიკა ჭირდება და ჩვენ ნელ-ნელა უნდა გადავედით იმისათვის, რომ საქართველოში ყველა მორაგბე ან ყველა მოჭიდავე ვერ იქნება. თან გოგონების ჩართვის ყველაზე ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, გოგონა მომავალში დედა უნდა იყოს და მას ყველა ვარიანტში ჭირდება რაღაცნაირად ფიზიკურ აქტივობაში ჩართვა და ამიტომ დღევანდელმა ობიექტურმა თუ სუბიექტურმა მოვლენებმა, კომპიუტერიზაციას გულისხმობდა კიდე სხვა მიჯაჭულობას სკამთან და მაგიდასთან, ძალიან ბევრი ახალგაზრდას მოსწავლეებში გაზარდა ეს ავადობის მაჩვენებელი. ძირითადად ეს მოდის საყდერმამოძრავებელი აპარატის დაზიანებაზე, ხედოლობის და დანარჩენ სხვა დაავადებებზე. ასე რომ ჩვენი ამოცანა ბავში მეტხანს იყოს დაკავებული ფიზიკური აქტივობებით, ეს იქნება ყველაზე კარგი. ფაქტიურად წელი სრულდება, სულ უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება. რა თქმა უნდა, წლის ბოლომდე ჩვენ კვლავ გვექნება საშუალება დეტალურად შევაფასოთ ამა თუ იმ სახეობაში მიღწეული შედეგი, მაგრამ თქვენ პირადად როგორ შეაფასებთ, როგორი იყო ქართული სპორტისტვის წლევანდელი წლის მონაპოვარი? უკეთესი ვიდრე წინა და ვიმედოვნებ, რომ მომავალი უფრო უკეთესი იქნება ვიდრე წლევანდელი. ეს არის ჩემი სურვილი. რაც შეეხება შედეგს კონკრეტულს, თუ შევხედავთ ჩვენ და გავყოფთ სათამაშო სახეობებს, ინდივიდუალურ სახეობებს, სათამაშო სახეობებში ჩვენმა მორაგბეებმა საკმაოდ კარგად წარმოაჩინეს ჩვენი ქვეყანა და კარგად წარმოჩინდნენ მსოფლიო ჩემპიონატზე. ჩვენმა კალათბურთელებმაც არიას პარეზოს ურიგოთ და მიაღწიეს ამა თუ იმ შედეგს. ყოველ შემთხვევაში სათამაშო სახეობებს აქვს პოპულარიზაცია, მაინც ბავშვებს დიდებს იზიდავს სპორტის ეს სახეობები. რაც შეეხება ინდივიდუალურ სახეობებს, ჩვენ ყავს მსოფლიო ჩემპიონი, რომელსაც კიდევ ერთხელ ულოცავ როგორც ჩვენს ქვეყანას, ისევე საჭიდაო სამყაროს, ვლადიმერ ხინჩიგაშვილმა. შესანიშნავად იასპარეზა ლას ვეგასში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე და მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონობა. და მინდა გითხრათ, რომ 2007 წლის შემდეგ ჩვენ მსოფლიო ჩემპიონი ყავდა შარშან ავთანდილ ჭრიკიშვილი. 2007 წლის მერე ჩვენ უფროსი ასაკის სპორტსმენებში ოლიმპიურ სახეობაში შედეგი ოლიმპიურ მსოფლიო ჩემპიონი არ ყოლია. ეს შარშანი იყო ჭრიკიშვილი, წელს არის ხინჩიგაშვილი და მომავალი წელი რასთავარია, ეს არის ჩვენთვის მთავარი შემაჯამებელი, მთავარი შედეგის მისაღწევი ამოცანა, ეს არის რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშები. თუმცა მანამდე ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ლიცენზია მოვიპოვოთ, რომ მერე იმ ლიცენზიებიდან ჩვენმა სპორტსმენებმა მედლები მოიპოვონ ოლიმპიურ თამაშებში. რთული იქნება ამ ლიცენზიების მოპოვების პროცესი, იმიტომ რომ დღეს უკვე, როდესაც თვალსვადევნებთ ამა თუ იმ შეჯიბრს, ხვდებით, რომ თანამედროვე სპორტი ყოველწამიერად ვითარდება.
კი, გეთანხმებით, ძალიან რთული იქნება მოპოვება. თითქმის ყველა ქვეყანა უკვე ყველა ქვეყანაში მეტნაკლებად ტრადიციები და გამომდინარე ვითარდება სპორტი და სპორტი არ დგას ერთ ადგილას. სპორტი არის ის მეცნიერება, რომელიც სულ ვითარდება, ეს არის ადამიანების შესაძლებლობებია, პრინციპში ამოუწურავია და რაღაცა დონეზე დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს დამოკიდებულია სწორად დაგეგმილ მეცნიერულად გათვლილ მედიცინურად ხელშეწყობილ პროცესზე. აი ეს არის მთავარი. სპორტი, ანუ ფიზიკური აღზრდა, სპორტული ცვლის საფუძვლები, სწორი დაგეგმვა, მედიცინა, ფსიქოლოგია, ეს არის ის კრიტერიუმები, რომლის გარეშეც თანამედროვე სპორტში შედეგის მიღწევა შეუძლებელია, ასე რომ რთული იქნება ლიცენზიების მოპოვებაც. იქიდან გამომდინარე, რომ სხვადასხვა რიგმა ეკონომიკურმა პროცესებმა მაინც ცოტათი ნეგატიურად იმოქმედა, გულისხმობ ლარის კურსის ცვალებადობას ფედერაციების დაფინანსებაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სპორტსმენებს ძირითადად და საერთოდ სპორტში ძირითადად ბიუჯეტის ხარჯვა ხდება უცხოურ ვალუტაში, მათ უწევთ შეჯიბრებებში მონაწილეობა საზღვარგარეთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მაქსიმალური გააკეთა სახელმწიფომ, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ, ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა იმისათვის, რომ ჩვენი სპორტსმენებისთვის ეს ფაქტორი ხელშემშლელი არ ყოფილიყო. პირიქით, ყველანაირი პირობა არის შექმნილი იმისთვის, რომ მათ მოტივაცია ჰქონდეთ, მათ შორის წახალისებას გულისხმობ და ფულად ჯილდოებს და ასე შემდეგ, რომელიც სხვა ბევრ ქვეყანაში არ არის ესე. ასე რომ ყველანაირად უწყობს სახელმწიფო ხელს ჩვენ სპორტსმენებს და ჩვენი სწორი თანამშრომლობით ოლიმპიური კომიტეტის, სპორტის სამინისტროს და ფედერაციების სწორი თანამშრომლობით ვფიქრობ, რომ ჩვენ შედეგს მივაღწევთ. მაგრამ კიდევ ერთხელ ჯერ თავარია ლიცენზიების მოპოვება, ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჯერ ლიცენზიები იქნას მოპოვებული. ამ კუთხითაც სახელმწიფოს ძალიან კარგი პრეცედენტი აქვს შექმნილი და ეს არის სულ 2 წლის წინანდელი მიღებული გადაწყვეტილება, რომ თითოეული ფედერაცია ოლიმპიურ თამაშებისთვის მოპოვებულ ლიცენზიაზე ფედერაცია დამატებით მიიღებს წამახალისებელ, ასე ვთქვათ, ფინანსურ მოტივაციას, რომელსაც განკარგავს თავისი შეხედულების სამეფო. ეს არის საკმაოდ სოლიდური თანხა, თუ არ ვცდები 85000 ლარია თითო ლიცენზიაზე. შეიძლება ციფრი ზუსტად არ, მაგრამ ეს იყო გათვლილი $50,000-იანი ის იყო და მაშინდელი კურსით ეს იყო ჩადაფიქსირებული 85000 ლარი თითოეულ მოპოვებულ ლიცენზიაზე. ასე რომ ფედერაციებს აქვთ ნამდვილად იმისი მოტივაცია, რომ რაც მეტ ლიცენზიას მოიპოვებენ, მით მეტი, ასე ვთქვათ, ქულა და დაფინანსება მოიპოვონ იმისათვის, რომ შემდგომ უკეთესად მოამზადონ მერე სპორტსმენები ოლიმპიური თამაშებისთვის და ეს მათი განკარგულების, მათი შეხედულების მიხედვით დაიხარჯა. და საკმაოდ საინტერესოა, რომ აი ამ ოლიმპიურ რუკაზე, სადაც ჩვენები იბრძვიან უკვე ლიცენზიებისთვის, ახალი სახეობები ჩნდება, თუნდაც 4 ან 8 წლის წინ ძნელად თუ წარმოიდგენდა ვინმე, რომ ჩვენ გვექნებოდა შანსი ფარიკაობაში გამოსულიყავით და საკმაოდ სერიოზული პრეტენზიაც ქონოდა. არის კიდევ სხვადასხვა სახეობები, სადაც ვთქვათ, აი ეს შესაძლებლობა უფრო და უფრო იზრდება. კი, გეთანხმებით, ფარიკაობა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის გარკვეულწილად ტრადიციულ სახეობათაც შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ ყავს ოლიმპიური ჩემპიონები და მსოფლიო ჩემპიონები და დიდი ტრადიციები იყო ერთ დროს საქართველოში, თუმცა რაღაცა პერიოდის შემდგომ საერთოდ ეს სახეობა ერთი პერიოდი დავიწყებას მიეცა და აი ბოლო პერიოდში ხმლით ფარიკაობაში განსაკუთრებულად ჩვენმა სპორტსმენებმა გარკვეულ წარმატებას მიაღწიეს. თუმცა ახლა თბილისში ჩატარებული შეჯიბრი, რომელმაც უმაღლესი შეფასება დაიმსახურა, ძალიან კარგი იყო ამ შეჯიბრების ჩატარება და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი მიმართულებაც არის სწორედ ის, რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დონის შეჯიბრების ჩამოტანა საქართველოში, რომელიც ხელშეუწყობს როგორც სპორტის პოპულარიზაციას, ასევე დამატებით შემოსავალის შემოდინებას ქვეყანაში და რა თქმა უნდა შედეგის გაკეთებასაც. ეს შეჯიბრება დაგეგმილი ფარიკაობაში იყო სხვა ქვეყანაში, სხვა კონტინენტზე საერთოდ და იგი რაღაც გაურკვევლობა იყო და ჩვენ გამოვთქვით მზადყოფნა იმისათვის, რომ ჩვენ უმასპინძლებდით ამას, მინიმალური დარახარჯებით ჩამოვიდა 34 ქვეყანა, ამდენი სპორტსმენი ჩვენმა სპორტსმენებმა შეძლეს გარკვეულწილად ქულების მოგროვება ოლიმპიური თამაშების ლიცენზიებისათვის და ეს იყო
ძალიან კარგი, ძალიან კარგი და ასე რომ ჩვენ სპორტის ძალიან ბევრ სახეობაში 2018 წლამდე პრინციპში გაწერილი გვაქვს უკვე ის კალენდარი, რა დონის შეჯიბრებასაც უმას მინძლებთ საქართველოში, ასე რომ ეს ერთ-ერთი მიმართულება. რაც შეეხება ფარიკაობას, ფარიკაობაზე ვთქვით რომ გვაქვს იქ ნიჭიერი ახალგაზრდები მოდიან, ბიჭებიც, გოგონებიც. არ შემიძლია არ აღნიშნო ხატრული წარმოვარჯიშეს სალომე ბაჟავას შესანიშნავი გამოსვლები ამ ბოლო პერიოდში, დაწყებული ბაქოს თამაშებით, დამთავრებული იმ შედეგით, რის საფუძველზეც მოიპოვა მან ლიცენზია და მე ვფიქრობ, რომ ტანვარჯიში ეს ის სახეობაა, რომელზეც დგას ქართული სპორტი ისტორიულად. ეს სახეობა უნდა აღორძინდეს და დაუბრუნდეს იმ დიდებას, რომელ დიდებასაც ფლობდა წლების განმავლობაში და ვფიქრობ, რომ ტანვარჯიში, ხატრული ტანვარჯიშის გარდა კიდევ გაგოხარებს რამდენიმე ლიცენზიის მოპოვების ბატუტს გულისხმობ. ასე რომ შანსები არის მშვილდოსნების შედეგები იცით, ძალიან მიხარია და მახარებ ჩვენი მშვილდოსნების წარმატებული გამოსვლები გოგონების, ახალგაზრდა პერსპექტიული სპორტსმენიც მოდის, ლაშ ფხაკაძე, რომელმაც კარგად იასპარეზა ასევე ბაქოში ევროპის თამაშებზე და ნახოთ, თავარია ხელშეწყობა, მონდომება და შრომის მოყვარება, რომელიც მე მგონი არაკლია ქართულ კაცს და ფიქრობ შედეგიც არ დააყოვნებს. საკმაოდ საინტერესოა, რომ ბოლო პერიოდში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს ქალთა სახეობებში მოასპარეზე სპორტსმენებმაც, იგივე ჩვენი ძიუდოისტი გოგონები, მათი მწვრთნელი კახა მოცრაძე, ფაქტურად ყოველდღიური ტრიუმფით აგრძელებენ სვლას ბატონ გიათენაძესთან ერთად, ჩვენი მოჭიდავე გოგონები, დავით პოღოსიანის გოგონები, რომლებიც რამდენიმე ხნის წინ იყვნენ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად და საკმაოდ დიდი ამბიცია აქვს, ჩვენი ფეხბურთელები, ანუ უკვე ჩნდება ეს ტრადიცია, რაც იყო წლების წინ საერთაშორისო ფედერაციების მოთხოვნა, რომ ჩვენთან ავტომატურად ქალთა სპორტსაც გარკვეული ყურადღება დათმობოდა. მე მინდა ყველა იმ ფედერაციას გადაუხადო მადლობა, რომელიც თანაბრად აქცევს ყურადღებას გოგონათა სპორტის განვითარებას. პირველ რიგში მინდა აღნიშნო ჩვენი ძიუდოისტების წარმატებული გამოსვლა და ეს იყო ძალიან დიდი თვალსაჩინო მაგალითი იმისა, თბილისში ჩატარებული ოლიმპიური ფესტივალი, სადაც ჩვენმა გოგონებმა წარმატებას მიაღწიეს და მე კიდევ ერთხელ ულოცავ ძიუდოს ფედერაციას, ქალთა ნაკრების თავარსოს ბატონ გიათენაძეს, კახა მოცრაძეს, მათ მიერ ჩადებულ შრომას, რომელიც თანდათანობით უფასდება და ნამდვილად მინდა ვისურვო, რომ ქართველი გოგონა წარდგეს ოლიმპიურ თამაშებზე ძიუდოში. ეს ძალიან კარგი იქნება, რა თქმა უნდა, სხვა სპორტის სახეობებშიც, იმიტომ რომ ქალის და კაცის მედალი სინჯი ერთი და იგივე, ამიტომ წარმატებაა და ვფიქრობ, ჩვენი გოგონები არანაკლებ ვაჟკაცურად გამოიყურებიან და არანაკლები შრომის მოყვარეები არიან ბიჭებზე და ასე რომ თუ ჩვენ ფედერაციებში სწორედ მივაქცევთ ყურადღებას ამას, ვფიქრობ, რომ აქაც შედეგი იქნება, იმიტომ რომ გოგონების გამოსვლა სხვა პეცი აქვს. ბუნებრივია და ყოველთვის სანახაობრივად გამოირჩევა. ის რომ თქვა თბილისში ძალიან ბევრი სპორტული ინფრასტრუქტურა უკვე ხელშესახებია და შესაძლებელია იქ ვარჯიში, ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს. ეს არის ყველაფერი თბილისი 2015-ის მონაპოვარი და უკვე დგება ის ეტაპი, როდესაც სახელმწიფომ და თითოეულმა ჩვენგანმა უნდა აიღოს ეს პასუხისმგებლობა, რომ ეს ობიექტები შენარჩუნდეს, კიდევ უფრო განვითარდეს და კიდევ უფრო მეტი ამბიცია ჰქონდეს, რომ საქართველოში და კერძო თბილისში ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზება გამოიმართოს. კი, ნამდვილად თბილისი 2015-მა პრაქტიკულად გადაარჩინა სპორტის რამდენიმე სახეობა, რომელიც მივიწყებას იყო მიცემული, თუნდაც იგივე ტანვარჯიშ სიტყვი, იმიტომ რომ მათ პრაქტიკულად ერთი ბაზა ჰქონდათ დარჩენილი და ისიც წყალმაწარიღო, ასე რომ იქ მათ ჰქონდათ მშვენიერი კონსტიტუციის ქუჩაზე დიდი სპორტული კომპლექსი, პეტრიაშვილის დარბაზი ცნობილი, ასე რომ ეს სპორტული ობიექტების დაბრუნებაზეც მიდის საუბარი. ამას გარდა ის, რომელიც ახალი აშენდა, ამას ჭირდება სწორი მენეჯმენტი და მართვა იმისათვის, რომ სპორტის სახეობებმა გამოიყენონ ეს სპორტული ობიექტები და რასთავარია ძველის რეაბილიტაცია, იმიტომ რომ ყველაფერი და არა მხოლოდ თბილისში, რეგიონებში იცით, რომ 2017 წელს სპორტის სათამაშო სახეობებში ძირითადად ფეხბურთში, ხელბურთსა და რაგბში მაღალი დონის შეჯიბრებებია დაგეგმილი საქართველოს. ეს არის ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში, ფინალური ეტაპის ხელბურთში მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც არ ყოფილა არასდროს საქართველოში და 19 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატი ტარდება და ეს სწორედ იმ ასაკს უწევს იმ სპორტსმენებს, რომლებიც თბილისში 2015-ში მონაწილეობდნენ და 20 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატი რაგბში. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს გარკვეული ვალდებულება
საქართველოს რეგიონებში შესაძლებელი აქვს სახელმწიფოს და ამიტომ ჩვენ აუცილებლად მივიღებთ სხვადასხვა ქალაქებში ბევრ მოედანს, რომელსაც რაგბიც გამოიყენებს და ფეხბურთიც და რამდენიმე ახალ მულტიფუნქციურ სპორტის სასახლეს, რომელიც იქნება ხელბურთის სტანდარტებზე მორგებული. თქვენ საუბრობდით ხელბურთზე, სათამაშო სახეობების მონაპოვარს როგორ შეაფასებთ? სათამაშო სახეობები ის, რაც საქართველოს ეროვნულმა ნაკრებებმა წარმოაჩინეს, კიდევ ერთხელ თვალსაჩინო არის კალათბურთელებისა და მორაგბეების გამოსვლა, მაგრამ იმ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რაც ხელბურთს გააჩნია, მე საკმაოდ ხშირად ვადევნებ თვალს ხელბურთის სხვადასხვა თამაშებს, სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში. კითხულობ მათ მიერ წარმოდგენილ გრძელვადიან პროგრამას, რომელიც საკმაოდ კარგად არის ჩამოყალიბებული. ძალიან კარგად გამართულად მუშაობს ფედერაციის ვებგვერდიც და სხვადასხვა მართვის სისტემებში. მე ძალიან მომწონს პრაქტიკულად ხელბურთელების ის, რასაც ქვია, დაბალ დონეზე ახალგაზრდების მონაწილეობა, გოგონების. ჩვენ წარმოუდგენლად მიგვაჩნდა გოგონების ნაკრები, თუ მესმის ახლა შედეგი ძალიან რთული მოსაპოსპორტი გრძელვადიანი პროექტია, მაგრამ მე ამას წინებს ქუთაისში გახლით, ერთ-ერთი ქვეჯგუფის თამაშები ჩატარდა ახალგაზრდებში გოგონათა შორის. საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღეს ამ ახალგაზრდამ, ამ ბავშვებმა, და ეს აქედან იწყება ყველაფერი, იმიტომ რომ ჯერ შედეგს ვერ დადებს ვერავინ, თუ მას რაღაც საფუძველი ბაზა არ აქვს, იმიტომ რომ სწორად სირბილიც კი უნდა ხელახლა ასწავლო, ისწავლოს, რომ მან ხელბურთი ითამაშოს. ხელბურთელების წარმატება არ მინდა გამოჩეს, მეორეჯერ გავიდნენ ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე, ასევე კალათბურთელები უკვე სისტემატურად გადიან ევროპის ჩემპიონატზე. რა ვიცი, მე ვფიქრობ, მასობრიობა თუ გაიზრდება და ხელშეწყობა იქნება, ყველა შეუძლია თამაში. და თუ კი მსმენელი გველოდება, მოდით მას მოусმინოთ. გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. სალამი. ბატონო ირაკლი, მე ორი შეკითხვა მაქვს, ესეთი კონკრეტული. ეხლა 2017 წელს გასამართლებელ შეჯიბრებზე ბრძანეთა, მე მგონი ფრემბურჩი ხალთა ევროპის ჩემპიონატის ერთ-ერთი ჯგუფური ეტაპი უნდა გამართოს, ხო თბილისში? დიახ, დიახ, მართალი ბრძანდა. დიახ, ესეთი. და მეორე მაინტერესებს, რადგან მანდილოსებს შევეხეთ, აი ლორთქი ფანიძე რო არის გოგონა ჩვენი ჯაროსანი, მე სახელი დამავიწყდა. თათია ბატონო. თათია ლორთქი ფანიძე. ისიც ყურადღებით ცენტრში ყავთ, რა იმას აქვს შანსი რომ რიოს ლიცენზია მოიპოვოს, აი ეს მაინტერესებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ფრენბურთის, რა თქმა უნდა, მასობრივი სახეობაა, სპორტის სათამაშო, ძალიან ეფექტური, სხვათაშორის ის ასევე იყო 2015-ის პროგრამაში და ხელი შეუწყო ჩვენი ნაკრების გამოსვლას და პოპულარობას ფრენბურთის საქართველოში. ასევე ტარდება 2017-ში მართალია ევროპის ერთ-ერთი ეტაპი საქართველოში. რაც შეეხება თათია ლორთქიფანიძეს, ეს შეკითხვა ალბათ უფრო ნაკრების ცნობებს უნდა დაუსვათ. მე რამდენადაც ვარ საქმის კურსში, იგი საქართველოს ნაკრების წევრია, აქტიურად ვარჯიშობს, გამოდის ეროვნულ ჩემპიონატებში და წარმატებასაც აღწევს. ახლა ეს არ არის სპორტის მასობრივი სახეობა, რომ დიდი კონკურენცია იყოს, მაგრამ ვიცი რომ ვარჯიშობს და ძალიან მომდომებულია. სხვათაშორის ძალოსნობაში თორსტები წყალში ხტომიდან არის გადასული. დიახ. ყველა მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. ჰალო. მოგესალმებით. მოგესალმებით, გესალმებით. ირაკლი, აი ესეთი თხოვნა, ის შეკითხვა თქვენდან და ის მე ჩემიდან ერთი პატარა თხოვნა მექნება თქვენთან. კი ბატონო, ბძანეთ ბატონო. ისა, ირაკლი, კარატეში რამდენი წონითი კატეგორია, რომელ კილოგრამიდან იწყება და ძიმე წონა რომელ კილოგრამიდან იწყება? ხო და ისა რა გეცამით? დიახ. ჩემიდან გენაცალო ჩემი თავი რა. ვერ მივაქცი ყურადღება, მაგრამ არ ჟურნალისტებიდანაც ვერ მევიწვენე, საბერძნეთში ჩატარდა ახალგაზრდებს შორის ჭადრაკში მსოფლიო პირველობა 8 წლიდან 16 წლამდე. 10 წლიანებში ჰქონდა შანსი, მარტო ერთ-ერთი შანსი დაგვჭა 8 ტურის შემდეგ. მე გადაცემა აღარ ყოფილა ჟურნალისტებიდან და იქნებ გითხრათ, თუ ვინმე დაიკავა მედალი, თუ ვინმე მიიღო მედალი. კი ბატონო, დიდი მადლობა ირაკლი, ბძანეთ. ესე იგი სპორტულ კარატეში არის 5 წონით კატეგორია, მე კონტაქტურ კარატეზე ხლა რომელზეც ვიყავით ჩვენ წასული შეჯიბრებაზე, სოფლი ჩემპიონატზე,
ეს ერთი პრესტიჟული კატეგორია არის სოფლიო ჩემპიონატი, რომელიც სტარდება მხოლოდ აბსოლუტურ წონით კატეგორიაში, ისე უფროსი ასაკის სპორტსმენებს შორის არის 4 წონითი კატეგორია კაცებში, ეს არის 70, 80, 90 და 90 ზემოთ წონითი კატეგორიები, ანუ 70 კილოგრამამდე, 80 კილოგრამამდე, 90 კილოგრამი და პლუს 90 ზემოთ. რაც შეეხება გოგონებში 55-მდე, 65-მდე და 65 კილოგრამ ზემოთ სამი წონითი კატეგორია. რაც შეეხება ჩვენი მსმენელის კითხვას, მე პირდები რომ მოვიძიებ აუცილებლად ინფორმაციას და ჩვენ საღამოს გამოშვებაში მივაწვით როგორ განვითარდა მოვლენები საბერძნეთში ჩატარებულ ასაკობრივ ტურნირებზე. როდესაც ჩვენ საუბრობთ წლის მონაგარზე, საკმაოდ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ერთი ფაქტიც, რომ იგივე ხელბურთიც, ფრენბურთიც თბილისი 2015-ის ეტაპზე მოხდა როგორც მასპინძელი. და ეს ყველაფერი ამ გოგონებს თითეული თამაში, თითეული მზადების ეტაპი განსაკუთრებულად უნდა დაუფასონ, იმიტომ რომ დაუფასოთ თითეულმა ჩვენგანმა, იმიტომ რომ მათ ფაქტიურად ითამაშეს გრანდების წინააღმდეგ. ნამდვილად იქ ისეთი ქვეყნები მონაწილეობდნენ ჩვენს ეროვნულ ნაკრებებს, ჩვენს ახალგაზრდულ ნაკრებებს ასეთ ფესტივალზე მონაწილეობის შანსი არ ექნებოდათ, რომ არა საქართველოში ჩატარებული ოლიმპიური ფესტივალი. ასე რომ მომავალი ფესტივალი ტარდება უნგრეთში, გიორგში, შემდგომ 2 წლის შემდეგ, იმის შემდგომ კიდე მინსკში, თუ მაშინ ჩვენ გვეყოლება სპორტის ამ სახეობებში მონაწილეები, ეს იქნება სწორედ იმის დამსახურება, რომ ჩვენ ახლა შევუწყოთ ხელი ამ სპორტსმენებს და ახლავე ჩავდოთ ამაში დიდი შრომა და ეს იქნება თბილისი 2015-ის ძალიან დიდი შედეგიანი გამოძახილი. მსმენელი თუ შეიძლება მოკლედ გწანეთ, იმიტომ რომ სრულდება გადაცემა. გისმენთ. საგამომშვიდობისა ქალ ბატონო ელენე, ვიესალმე ბატონი რაკლის და ესე იგი რაკლის სრულდება გადაცემა კონკრეტულად და მოკლედ დაგისვათ კითხვა. როგორ ძანეთ მაგ სახეობის წარმომადგენელი ვზანდებით კარატისა და ეკაიმანტა ზიგარო კანოს სახეობის დარბაზში. და მართლა ავთოვანებული უყურებდით თქვენს და დოქტორ ზურაც როგორც თქვა. ეხლა მე თვითონ ჭიდაობის თქვათ აგივე სახეები თუნდაც საბჭოთა კავშირის მასშტაბით გავრცელებული იგივე თქვათ თათარსტანის რესპუბლიკაში საბანტუი იყო, იგივე გაძლიერდა მაგის ფრენტის ესოდენ ასე ვთქვათ ცოტა დასამახსოვრო მონღოლეთის ნაკრები მონღოლური ჭიდაობიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ქართული ჭიდაობა თვითონ იაპონელები იყვნენ ახსოვანებული ერთდროს და შემდგომში ბევრი რაღაც გადაიღეს კიდე თუნდაც ვია და ურის ილეთი როგორ ამუშავეს წლების განმავლობაში და კითხვა მექნებოდა ბატონო ირაკლი თქვენთან შემდგომი ანუ ეგრეთ წოდებული კაერს გულისხმობა აი ყველა მონაწილე მოიბეს პრაველი როა იქ ყველა ვაკვირდებოდით რომ წლების განმავლობაში გრეისები დომინირებდნენ და თუმცაღა ბოლოს მაინც შეძლო რუსმა იგორ ზინოვიევმა, ეგრეთ წოდებული ბაეოი სამბოს სპეციალისტმა, ტრენინგრადის ნაკრების კაპიტანმა და კივნეული დაამარცხა და ჰეგემონია დაამყო, ასე ვთქვათ, გრეისების და თქვენ როგორ გესახებათ იგივე აი ამ სახეობებში ვინ უფრო დაიწყებს დომინირებას იგივე ალბათ უფრო სამბისტები თუ ყველა შერეული სპორტის სახეობას ვიძლობს უფრო ერთად ძირაობას და კრივს თუნდაც. უმესი მადლობა, გაიხარეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან მოკლედ გიპასუხებთ. ყველა ერს აქვს თავის სამძლო სახეობები, ყველა ერი ცდილობს იმისათვის რომ განავითაროს თავისი ეროვნული სახეობები იმისათვის რომ მიაღწიოს მერე დიდ შედეგებს როგორც ამ სახეობებში ასევე ოლიმპიურ სახეობებში. ამის მაგალითია ის რომ ყაზახეთს თავისი ეროვნული სახეობა აქვს და წელს გახდით ძიუდოში მსოფლიო ჩემპიონატზე სადაც 60 კილოგრამში ფინალური ორთაბრძოლა შედგა ყაზახ სპორტსმენებს შორის რომელიც არ ყოფილა არაზროს. ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ თავიანთ ეროვნულ სახეობას და საერთაშორისო მასშტაბის ტურნირებს ატარებენ სადაც ბინებს, მანქანებს და ძალიან დიდ ფულად ჯილდოებს ათამაშებენ. ასე რომ ყველა უნდა მივხედოთ ჩვენს ეროვნულ სახეობებს და ქართულ ჭიდაობას რაც შეეხება სხვადასხვის ერთ-ერთ საპრიზო ადგილზე კარატეში გავიდა ერთი სპორტსმენი რომელსაც შოთა ქვია და ძალიან ბევრ იაპონიაში ძალიან ბევრ ადამიანს ქვია შოთა და ზუსტად ეს იმათი დამსახურება რომ ჩვენი ფალავნები გამოდიოდნენ ძიუდოისტები შოთა ჯოჩიშვილის გულისხმობს შოთა ხაბაროს მათ ბევრმა დაარქვა თავიშვილს შოთა სახელი. ძალიან დიდი მადლობა სპორტის დეპარტამენტის თავმჯდომარე ირაკლი დოლაბერიძე იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე უკვე 22 საათზე და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00-ზე.